კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში მაიმუნის ყვავილის ვაქცინის პირველი პარტია ჩავიდა მას შემდეგ, რაც ჯან მომამ დაავადებასთან დაკავშირებით საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ვაქცინის 100,000 დოზა, რომელიც დამზადებულია დანიური კომპანიის ბავარიული ნორდიკის მიერ, ევროკავშირმა ჰერას ბლოკის ჯანმრთელობის გადაუდებელი დახმარების სააგენტოს მეშვეობით გადასცა. ეს არის 215,000 ვაქცინის დოზის ნაწილი, რომელიც ევროკომისიამ და ჰერამ, ანუ ჯანმრთელობის გადაუდებელი დახმარების მზადყოფნისა და რეაგირების ორგანომ შეიძინა და პირობა დადო, რომ გადასცემდა ყველაზე მეტად დაზარალებულ ქვეყნებს აფრიკაში. კონგოს ხელისუფლებაში ადასტურებენ, რომ მომავალ შაბათს ევროკავშირისგან ვაქცინის დამატებით 100,000 დოზას მიიღებენ. კონგოს ყველაზე მეტად დაზარალებულ რეგიონებში ვაქცინაციის კამპანიას UNICEF-ი წარმართავს, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის დაიწყება აცრის პროცესი. დასავლელი პარტნიორები კონგოს ვაქცინის დაახლოებით 380,000 დოზას დაჰპირდნენ. მაიმუნის ყვავილით ინფიცირებისა და გარდაცვალების ყველაზე მეტი შემთხვევები სწორედ კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში გამოვლინდა. 2022 წელს მაიმუნის ყვავილის გლობალური გავრცელების შემდეგ განვითარებულმა ქვეყნებმა სწრაფი რეაგირება მოახდინეს და მარაგები დან სამკურნალო საშუალებები და ვაქცინები გამოყვეს. თუმცა ადგილობრივი მთავრობების მოთხოვნის მიუხედავად აფრიკამდე ვაქცინების ძალზედ მცირე რაოდენობა ჩავიდა.